Categoriile de accesibilitate au fost obținute de zilele și gândite adică băs primul iunie din șezile pentru tăgnișnul reformei cărgebului în poldor este sămătit de angajamente bulman care nu se adlebat. Antemaze că așa calăzem taurobiscul amaze își obre gardă amise tăgnișnarom meria să transporte reformei spargleșii așa litramet metriani autobuse bisește măcuane să zic mai A categoriile automobilips romelis asaki ara agemateba at cels primul iunie din Mat, ეძლევათ შესაძლებლობა არამხოლოდ მგზავრი აიყვანონ და ჩამოსვან საავტობუსე ზოლში, არამედ იმოძრაონ საავტობუსე ზოლებში. Ტაქსი დაიშვება ავტობუსის ზოლში, მხოლოდ იქ სადაც ავტობუსი გადაადგილდება სხვა ავტოსატრანსპორტო საშუალებების მოძრაობის მიმართულებით. Აგეგმილი გვაქვს 18 მეტრიანი ავტობუსების შესყიდვა. Ასევე იცით, რომ გზართ ნაკადი იზრდება, რაც ძალიან კარგია, იმიტომ ვდგავთ ამ ნაბიჯებს, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი გავხადოთ ყველაზე პოპულარული, გავხადოთ კომფორტული, გავხადოთ ყველასთვის ხელმისაწვდომი და ქალაქში გადაადგილება თავისუფლად იყოს შესაძლებელი.